გამარჯობათ მეგობრებო. ნუ ისევ ახლიდან დავიწყე ჰარდკორი, რადგან ისტორია წამშეს და კაროჩე ეს ჰარდკორი იქნება საბოლოო ჰარდკორი, რომელსაც დავიწყებ, ოღონდ თუ არ მოკვდები. იქამდე ახალს არ შევქმნი და ეს ვიდეო მაინც წავშალე. კაი, მოდი ახლა დავიწყოთ. დაგვაწყებინა ტაიგაში, თუ არ ვცდები ესე ქვია. და ხო, შეიდერები მაქვს დაყენებული. და რა ლამაზია აქაურობა შეიდერებით. კარგი, ეხა მოვტეხოთ ხეები. გამოიწერეთ სახე და დალაიქეთ ვიდეო. შემდეგი ეპიზოდი გამოვა. კაი, მოდი 10 ლაიქზე იყოს. კარგი. ნუ 7 ხე გვეყოფა. აუ, მაინც ჩავარდი. კაი, ახლა უცებ გადავაკეთე. აი, კინა გაიძრო. შვენიერი. კაი, ახლა დავიკრაფეთ წერაქვი. და ესეთი რაღაც მაქვს დაყენებული კოორდინატებსაც მიჩვენებს და მე რამდენი დღე არის. კაი, ახლა უცებ გავიკეთოთ ქვის პიკეიქსი. მოვტეხოთ ქვები. ნუ ამ ეპიზოდში უჭველი სახლს ვერ ავაშენე, იმიტომ რომ აი არ შემიძლია რა. თან მეზარება ხოლმე სახლის აშენება, თან აი ვერ ვაშენებ, სულ მახინჯობები გამოიდის. ე ცოტა მერე ერთი მესამე ეპიზოდში გვექნება და აქ სკელეტონის ხმა ისმის, რაც საშინელება. კაი, ხმალსაც დავიკრავ და მოდი ცოტა ესე ლამაზად გადმოვიტანო. მოვტეხოთ კრაფტინგ ტეიბლი, მაგრამ იქამდე მოდი აი სად დავაჯამო კინა. მიდია მარტო ერთი არა. ჭამდაბა. ნუ ფარს მაინც გავიკეთებ. და ერთი ქოვალი მინდა ხო? უეჭველი. არა იყოს აქედან წავედი დროზე სანამ მომკლეს. ერთი ქოულისაც რა. ერთი ქოულის გამო ჩავიდე და გავრისკო. მოდი აი აქ ცოტა ეს ბიომი იმიტომ მიყვარს, რომ აი ამებს ჩვეულებრივად ჭამთან ერთ კაიგდებს, ძალიან ბევრს გიგდებს, ნუ ძალიან ბევრს რა ერთი. ნუ საკმარისებს გიგდებს, კაი. აი აქაცა. მედია მოგეწონებათ ეს ვიდეო. აი აქაცა და მე მგონი აი აქაც იყო. არა. კაი. ეხა მოვძებნოთ აი რამე დასასახლებელი ადგილი. რა ლამაზია შეიდერებით აქაურობა. მაინკრაფტზე თუ ვიტყოდი რომ ძალიან ლამაზიაო, არ მეგონა. იქით ძაღლები არიან თუ ისინი ღორები არიან ხო აი. ღორსაც ვეღარ ვცნობ ამ შეიდერებში. ღორებიც გალამაზდნენ. ვაი მე ისე დავხვდი ვარ ეხა ჩავარდები სადღაც და მოვკვდები. სროავალი კი არა, თავს უნდა გავუფრთხილდე. და დაწერეთ ვის გოგონიათ რომ მე რამდენი დღეს მოვკვდები. მე მგონი ერთი 20 დღე ოჭველი გავქაჩავ. იმიტომ ადრე ლეპტოპში მითამაშია 60 დღე გადავჩენილი ვარ. პროსტა მე წავშალე რა. ვაიმე რანაირად დახტეს. იმიტომ წავშალე რომ სახლი არ მქონდა, ნეზერაიტის არმორებზე მივდიოდი, დაიმონდის არ მქონდა და სახლი არ მქონდა აშენებული. პატარა რაღაც პატარა იდიოტობა მქონდა. ვიღაცეები ჯერ პირველ რკინის არმორი არ აქვს, უკვე სასახლეებს აშენებენ. მე კიდე ნეზერაიტის არმორი მოქონდა ზოგჯერ და სახლი არ მაქვს აშენებული. უკვე ცოტა მშივდება. მეჩვენება თუ ესე მალე ღამდება. აა ჯერ არ ღამდება. აი აქ ეს დრო ხო არის. ნაჯახით რატო ვკლავ? უფრო მეტ დემეჯს აკლებს, მაგრამ მაინც აბა ხმალი რუსის გავაკეთე. ნუ ამ ეპიზოდში ვერაფერს გავაკეთებ. მაქსიმუმ ერთი სოფელი ვიპოვო, დავსახლე ერთი ორი რკინა მქონდეს, ან შეიძლება ვაფშე სანამ სოფელში ჩავალ რკინებზე წავიდე ჯერჯერობით. ვა, ესეც მსუსხა, უსოს არ ვიცოდი. აა მოიცა, მე მეკონა ეს მსუსხა და კაი. რა მნიშვნელობა აქვს? ვახ. ძალიან ცოტას და დავიბრიდები. ძალიან ცოტას კი მიმაკლებს, მაგრამ მაინც ჭამ რა. რა შემთხვევით დავთესე. მოდი იქით რაღაც ქევია და ერთი ხო არ ჩაგვეხედა. იქით ქოულია. აუ. ჭამდება. უზობ კრიპერი არ მომეყარეს. კაი, ავიდეთ და ქოულიც ავიღოთ. მედია ვიდეო მოგეწონებათ, დალაიქეთ და გამომიწერთ. ზომბის ხმები რატომ ესმის? პრინციპში დიდი ქევია და ალბათ მაგიტო. აბა ერთი მაინც ჩავიჭყიდოთ. არ შევლა იქ პროსტა ჩავიჭყიდები. რა ხდება? ერთი ორი რკინა მაინც მინდა რომ არა, ეხა მჭირდება მარტო 4 რკინა. ვაიმე კარგად. პირველივე ეპიზოდში არ მინდა ქევში ჩასვლა. და ეს ისეთი ადგილი ვიპოვე, სადაც რკინები არის ბლომარა. ოპა. მშვენიერი. რა ლამაზია. ნუ ესე არა ეს ადგილი ლამაზია, პროსტა ეხა შეიდერებით ძალიან გალამაზდა. კაი. უკვე 7 წუთი გავიდა დაახლოებით, უკვე 8 წუთიც რაც ვიდეოს ვიღებ, ერთხელ არ დამისტოპია. და აი ამ ჰარდკორს ერთი 10 ეპიზოდამდე თუ გავქაჩე და რაღაცა ვაპირებ რომ ისეთი გადავიღო, ხო ჩალენჯი მინდა რა. აი ისეთი რაღაც, აი გადავრჩები 100 დღე მაინკრაფტ ჰარდკორში და ეგრე რო გადავიღო თუ გადავრჩი. არ ვიცი. და თუ გინდათ რომ შეიდერებით გავაგრძელო ვიდეოების გადაღება, დამწერეთ კომენტარებში, თუ შეიდერები არ მოგწონთ, რამე სხვას დავიყენებ. ძალიან რთულიც არაა ტელეფონზე. და ისიც თუ გაინტერესებთ ტელეფონზე როგორ ვთამაშობ ჰარდკორს, ეგეც დამიწერეთ კომენტარებში. კაი, იქით გავივლი ქვები რო აქ რკინები და ნახშირები ეჭითება. მედია ეხა ნორმალურ ადგილს მაინც პოვით და დაღამებამდე ლოგინი გვექნება რომ დავიზინოთ და არ მომიწევს გათენება. მე წინა ვიდეოში რომ მოხდა, ეგ ძალიან ცოტა ცუდი იყო, აი ეგ ეპიზოდი არ მომიწონა, მაგრამ 40 ნახვამდე მოაგროვა და რაც კარგია, იმიტომ რომ ცხოვრებაში 40 ნახვა არ მქონია YouTube-ზე. ბევრი ვიდეო დამიდა, პროსტა წამიშლია ბევრი. ამიერიდან აღარ წავშლი ხოლმე. კაი, ეხა რაღაცა ბუტბუტებს მოვაზრდ და მოვჭრათ ნახშირი. კაი, აუ ღამდება რა. ერთი ცხვარი ვერ გამიზრია. აუ ჯანდაბ ერთი სუფელი გამისწორდება ეხლა ყველაზე მეტად. კიდევ კაი ნახშირი მაინც მაქვს, თორე. ვაი, მე უკვე ზომბი დასპავნდა. არ მინდა პირველივე ეპიზოდში სიკვდილი. აუ, ორი ზომბი. გამანებით და ვახ! მედია გადავრჩები. ეგ მამაკ. სანამ სკელეტონი დასპავნდა, ესეც შევიფარები თავს. ისევ იგივე დამემართა, როგორც წინა ეპიზოდში. მაგრამ არ გაუჩავს. აქ დავდგათ crafting table-ი. გავაკეთეთ ერთი furnace-ი. მოდი ჯერ წინა გამოვყვა. ჯერ ხორცი ჯობია. აი დავილიზეთ, როდის გამოიწვება. ძლივს გამოიწვია კინა გამოიწვია. კაი, ახლა სანამ გათანდება რა ვაკეთო? რავე. ახეთ რა მაგარი სკენი მაქვს და თუ ისიც გინდათ გაწევს, აი ეს სკენი როგორ, აი ესეთი მაგარი სკენები როგორ დაიყენეთ, მაშინ ეგეც დამიწეროთ კომენტარებში. და თუ რამე არ მოგეწონებათ ვიდეოში, ისიც დამიწეროთ კომენტარებში და გამოვასწორო. აი ახლა სამი სკენი გამოიწვა და დავიკრაფტოთ. მოდი ფარი. და ეხლა კიდევ ერთი გამოიწვა, ეხლა ტოტები მინდა. ძაღლის ყეფა თუ გესმით არ შეიმჩნიოთ. ვიდეოს ვიღებ ეზოში. ეზოში რა მანქანაში. რომ არავინ არ შემაწუხოს. აი ერთი ხმალსაც დავიკრაფტავ. ეგ არის რკინის ხმალი, რკინის წერაქვი და მოდი ბარემ ახლა ამით ნაჯახს დავიკრაფტავ. ეგ არის დავიკრაფტოთ ნაჯახი რკინის. 60 ქოვალი მაქვს ეხლა. ჯერჯერობით კიდე კაი ხანი არ გაცენდება. ეხლა მე შემიძლია გავრისკო და სიკვდილამდე მივიდე და აქედან გავიდე, ან კიდე პროსტა ესე დებილივით ვიდგე და დავარიგო. მოდი ჯობია დებილივით ვიდგე. ვაიმე რა გავაკეთე. ვახ. იმენა იდიოტი ვარ. ნუ არ მგონია ახლა მალე გათენდეს, მაგრამ გათენდება და დაგიბრუნდებით. აბა ესე ტყუილად ვიდეო გადავიღო როგორ დგავარ, მაგარი იდიოტობა გამოვა. მოკლედ გათენდა და ანუ ეს არის ჩვენი პირველი დღე. მედია აქ ვინმე არ მელოდება. კაი. ეხლა გავაგრძელოთ ჩვენი მოგზაურობა და ზომბების ხმა რატო ისმის? ვიქით იყო, ანუ ვიჭყეჭებოდი გათენდა თუ არა და დავანახე კრიპერი და ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ. კვალი აღარ გვინდა პრინციპში. აი აქ კი ავაშენებდი სახლს, მაგრამ არც ვილიჯია ახლოს და არც ისეთი ადგილია რა. ნორმალური. მე მგონი კუნძული არა იგი რამხელა ადგილი არა კუნძული. თან არც კეივია და წყალთან ძალიან ახლოსაა და იქით რა არის? ის რა არის? ის რა არის? პირველად ვნახე მაინკრაფტში ესეთი რაღაცა. მე მგონი ზემოთ არის ბლოკები, ნუ ეგ ბევრჯერ მინახე, მაგრამ ეგრე ზემოთ და ეგეთი უცნაური არა. ოპა, იქით ეს ბიომიცა, რა ლამაზი ადგილებია პროსტა. მე როგორი ადგილიც მინდა, აი მოსწორებული როა ხოლმე. აი მან დახლოს რო ვილიჯები იჩითება ხოლმე და რაღაცეები და ეგეთები ეგეთი არა. დიდი ქევები როა ახლო-მახლოს. ნუ ჯერჯერობით არც საჭმელი მიჯერს. და ცოტა ხანი ცხოველებს არ მოვკლავს, სანამ ესენი არ გამითავდება. ესენი რო გაგვახსნენ ხოლმე, იდაყო გავარტყი. რა ქვია იმას? აი ფულს სადაც ინახავენ მანქანაში. იქითაც გადავალ, აუ რა კაი ადგილია. მოდი აბა წყალში თუ ჩავხტები, მაგრამ არა, არ მინდა რომ გავრესკო. აი იქით გადავალ ეხა. აუ რა ლამაზი წყალია პროსტა, აი ყველაფერს კარგად ხედავ და ლურჯი რაღაცნაირი ფერი რო არა, აი ნარწყევის ფერს რო გავს. ოპა, ესე ძალიან კაი ადგილია. რატომღაც აი იქითკენ მგონია ვილიჯი და მაინც აბა ვინდოთ ჩემ თავს და წავიდეთ. თუ არ იქნება, არა უშავს. მაგრამ თუ იქნება ძალიან კაი. ოღონდ ჩვეულებრივი ვილიჯი მინდა. აი ჩვეულებრივი რა, არც აფრიკის, არც ამ დღეს ოპა აქ თოვლიც დაიწყო. ვახ! ჟანდაბა, აი როგორ მეზის დღეს ახალი რაღაც როა დამატებული. ნუ ახალი რა 1 18 1 18 დამატეს თუ არ ვცდები. აი აქ ფრთხილად დავიყო. კაი, უნდა გადავხტე. ოპა. კაი რა. ვახ, არა, არა. ჩასაჯერ, აუ, კიდე ესაა, ვაიმე. იქით წავალ. კაი, მოვძებნი რამე კაი ადგილზე დაგიბრუნდები რა, აბა ესე ვიდეო ძალიან გრძელი გამოვა. ოპა, თავიდან ქევი მეგონა. ქევიც არის პროსტა. ქევი, თოვლის ქევი რა. მოკლედ მეგობრებო, აი ჩამოვარდი უეცრად ესეთ ქევში. ესე მოვდიოდი და ჩამოვარდი. წინაღა მოვკვდი. ეხა უცებ უნდა ავცოდდი აქედან, ამის დანახვა აღარ მინდა. მიდია რამე არ მომკლავს, თორე აი ვინც მაინკრაფტი შექმნა, აი მოვკლაო და რა ფულიც იშოვა, მაგით რომ მაინკრაფტი შექმნა, მე დავიტოვებ. აი ავედი. არ მიწევს მაინკრაფტის შემქმნელის რა ქვია მოკვლა და გავაგრძელებ იმას, რა ქვია, ბოდიელს და ისევ დავასტოპებ რა. ოპა, იქით რა კაი ადგილი იჩიდება. კაი. მოკლედ მეგობრებო, ისევ დამიღამდა და აქ შემოდი სადაც რკინები და ცოტა ავიღე. რანაირად კვდება? ალბათ იმ თოვლში ჩავარდა. რომ ეზეხება, ზომსაც შეზეხდა. და ისევ ცხვრები ვერ ვიპოვე, მარტო ერთი ცხვარი ვიპოვე და ისევ მიწევს ესე დებილივით. მაგრამ ახლა გავთხრი მაინც და რამეს ვიპოვე. ოპა, მაიკას დავიმზადებ. კაი, როგორც ადევს ასე ვთხრი და ვერაფერი ვერ გამოვთხარი ნორმალური. ვერაფერს ვერ ვპოულობ. შეგახსენებთ, რომ გამოიწვევთ არხი და დალაიკოთ ვიდეო. სანამ მინიმუმ, კაი ჰა, მინიმუმ 5 ლაიქზე არა, შემდეგ ეპიზოდი არ გამოვა. მე პირიქით მინდა რომ ვითამაშო და გადავეღო ეპიზოდები, მაგრამ ლაიქები არა აქვს. ხმაური თუ გესმით, არ შეიმჩნეოთ. ვაიმე, პრინციპში არ მგონი ესეთ დაბალ სიმაღლეზე რომ რკინა გაიჩერდოს. აი ზოგჯერ არის შვიათი ხოლმე. ერესო ღამეა. კაი, აბა გამოიწვათ რკინა. და დავემზადოთ. უარა ერთი წერა ქუც მინდოდა, იმიტომ რომ მიტყდება. კაი, ეგ ერთი არმორი მაინც მაქვს რა. მოდი აბა ეხა ესე გავთხრი. მოდი ეხა ქვისას დავიმზადებ, რადგან არ მინდა რომ ტყუილ უბრალოდ გავტეხო რკინის წერაქვი. კაი, აბა ერთი აქ გავთხაროთ. მე მგონი არ დამთავრდება იქამდე, სანამ ნორმალურ ადგილს არ ვიპოვე. მაგალითად ერთი მინდა ვილიჯი, ვილიჯს თუ ვიპოვე, დავამთავრებ მან. შემდეგ ეპიზოდში რაღაც ერთი ქეივში ჩავა და რაღაც ეგეთები იქნება. მაინერობები, ერთი მოჭველი რკინის არმორი მეიქნება. მერე კიდე რაღაცები დავაზრობ. მესამე ეპიზოდში მინდა სახლის აშენება და ერთი ორი ფერმისაც რა. კაი. მოდი ახლა ჯობია დაველოდო რა, რა მაქვს ახლა ამ გათხარებას თავი. მოდი მაინც აი ერთი გავთხრი აქ. კაი, მაშინ კაი, ახლა დავასტოპებ, თუ რამე და რამე ვიპოვე, განახებთ რომ აი მაგალითად რკინა თუ ვიპოვე და მოვტეხე, მერე რო არ დაიწყებ რკინა საიდან კრეატივში გადახვედი. თან როგორც წესი აქედან კრეატივში გადასვლა არ შემიძლია. მიცია ოღონდ რაღაცა და უი, ის ვიდეო რომ ედო ის არ მithქვამს, რის გამო წამეშალა. აი ის ჰარდკორის ვიდეო რომ ედო მშვენივრად რო დავიწყე და მშვენიერ ვიდეო რო იყო. ეგ ვიდეო ნუ ცოტა მოხოდილი კი იყო და ნახვევით ცოტა ერთ დღეში ცოტა ბევრი ქონა, მაგრამ იმის გამო წამეშალა რომ ესე ეგ ტურის წამეშალა რა და ვაფშე მაინკრაფტი ახლა არ მოვიწერე ახალი სკინები შეიდერები ჩავაგდე, ნუ კაროჩე მოვხოდი რა. იმის გამო რომ რაღაც აი Squid Game-ის Minecraft-ს ვცდილობდი რაღაც იქიდან რომ ჩამომეწერა რომ მეთამაშე რა და კიდე მერე რაღაც ესეთი მოდები მინდოდა და უცბად მერე ბევრი ის დამიგროვდა რა ქვია ტური და მეთქი წავშლიო რა და შემთხვევით ეგეც მივაყოლე. კაი. ახლა დავასტოპებ, თან გავთხრი და რო რამე და რაღაც ვიღაცეები და კაი, გავაგზავნებთ 900. მოკლედ ვიპოვე რკინა და მოდი მოვტეხოთ. კაი, აბა რამდენი რკინა უშემთხვევით თორში მოვტეხე, კაი. როგორც ჩანს ბევრია. რვა რკინა. კაი, აბა ეხა ესე გავაგრძელებთ 900, რადგან აქ ვიპოვე, ანუ დიდი შანსია რომ ოპა გათენდა. აი იქიდან მივხვდი, რომ აი ეგ მეორე დღე დამიწერა, ანუ გათენდა. კაი, ეხა და დავუწყოთ ისევ ადგილის ძებნა. ბევრი კი ჩავთხარე და ვთხარე. აჰა. ეხა ოჭოლი ორი ცხვარი მჭირდება და უცებ კრიპერი არ მომეპაროს. თორე ანუ მაგრა გამიტყდება რომ მოვკვდე ამ ეპიზოდში. ერთი აი მინიმუმ ერთი 5 ეპიზოდი მინდა რომ გადავრჩე რა. ოი რა ლამაზი მელია. ვაიმე, აუ მე რამდენი და ზომბის ხმა რატომ ესმის? რამე რკინის ხმალი მაქვს. არა, ისევ აქ აი როგორ მიზისხება ეს ახალი განახლებიდან რომ გამოვიდა, ნუ ახალი რა. დიდი ხანი 1-3 წელიწადს ისაა გამოსული, მაგრამ გინდა ძველი იყოს, გინდა ახალი, ანუ რატო დაამატე ეს? რომ უცებ ვიღაცა ჰარდკორს თამაშობს ვიდეოს იღებს, ჩავარდეს, გაიუგუდოს, იწვალოს მთელი ეპიზოდი გამოვიდეს ისე, მაგრამ თავის დაღწევას ცდილობდეს. ბლია. და მე მგონი რაღაც კარგი ადგილს მევაგენი. მის კიდე რაღა მინდოდა აი ამ რა ქვია თოვლში რო გამოვედი. არავინ ნორმალური წვერი რატო არ ხვდება, როდესაც ვთამაშობ არაფერი არ ყოფილა. მეთქი რა არის. როდესაც ვთამაშობ აი განსაკუთრებით ჰარდკორს და ვიღებ ვიდეოს, იჩითება საშინელი ტურები და მაგრამ როდესაც არაფერს არ ვთამაშობ და არა, როდესაც არაფერს არ ვიღებ და პროსტა ვთამაშობ, ისეთი კაი ადგილები ხდება ხოლმე, რომ რავი, ვილიჯთან მაწყებინებს, აი გეგონება რომ ვილიჯერი ვარ რა. რამდენჯერ დამაწყებინებს და აუ რა ლამაზია შეიდერებით. აი, ეხა რამე ადგილი მინდა ერთი ვილიჯი მომაძებნინა რა, რომ დავსახლდე და მოვიხოდო. უკვე მე რამდენი ჩავარდი ამ რაღაცაში. ესე რო ვიარო თუ ესეთ რაღაცას დავინახავ. კიდევ კაი ვიმაინერე თორე. ეუფ, რა დამერხეოდა. ნუ არ დამერხეოდა, მაგრამ უფრო უკეთესია ესე რომ ვიმაინერე და ბევრი ქვა მაქვს. და ეს ერთი ცხვარი არ მოკლა, ჩემი ცხვარია. ანუ მოკალი და ხორცი არ წაიღო. რა ვერ მოკლა. ეგა. ავიღე ხო მატყლი. კი. ოპა, ეხა ისეთი ადგილი ვიპოვე, რაც პირველივე ეპიზოდში უჭველი შევძლებ რკინის არმორს. კაი. მოდი ეხა იქით გადავალ და ცოტა ხანი დავასტოპებ. იქით სანამ გადავალ, კაი. ესე ძალიან ეს მთა, იმიტომ გამიხარდა, რომ აი ბევრჯერ, ნუ ბევრჯერ აღარ, ბევრი რკინა იჩითება. კაი, ნუ მთლად ესეთებში რა იცი ცოტა განსხვავებულია ხოლმე, მაგრამ აი ეკაც ძალიან ბევრი რკინა მიპოვია. აი კიდე ბლომად ექნება და მოდი დაუნეძლავდეთ. ხო, დაგენძლავდეთ. ვაიმე, აი ვიდეოს ვიღებ ხოლმე. დაძაბული ვარ ხოლმე და ენა მებნევა ხოლმე ზოგჯერ. კაი. იქითაც ეგეთი მთა წაღან დავინახე, მაგრამ არა უშოთ. კაი, მოდი ერთი მოძებნოთ, სანმე აქ რკინას რო ვიპოვი. ბევრს, ოპა, იქით უნდა წავიდეთ. განსაკუთრებით იქით ადგილებზე იჩითება. მოდი ვაფშე აქ ხო არ დავსახლდეთ. მართალია თოვლი, მაგრამ არა უშავს. ვახ. ვაიმე, ძალიან ხო არ მაიმუნობ, ასე ვთქვათ. ვაიმე, იქით ის რამდენი რკინა იქნება. ვახ, ვახ. დავიღალია იმ რაღაცებით. ერთი ძროხები ხომ მოვკალით, ბევრი არ მომეკლავს. ერთი ტყავით მაკლე, ერთი ძროხა გამეჩიდოს და ტყავის ფეხსაცმელს დავიმზადებ და მომეშვება. აუ, გული გამეკტა, ესე ვიყავი და კრიპერი მომეპარა და კიდევ კაი, ცოტა ცუდად იდგა რა და გადაურჩი და აქ კიდევ კინა რა რით ვერ ვიპოვე. სულ მეჩითება ხოლმე კინა და უკვე ღამდება, მე გადავებით? ამ შეიდერების ბრალი ხო არა? 3 წუთში რო უკვე ღამდება. ადრე ვინიშნავდი დროს ჰარდკორს რო ვთამაშობდი ან survival-ს რა და ზუსტად 9 წუთში თუ 9 წუთში და რამდენიმე წამებში ღამდებოდა და ეხა ამან გამისწორა, რადგან ჩამოვარდი აქ და კინა გაედრო. შვენიერი. ოპა, თან რამდენიმე კინაა. პირველივე ეპიზოდისთვის ჩემედან მშვენიერი, ნუ რაც მინდოდა რომ სოფელი მიპოვო და დასახლებულიყავი მთლად ეგრე არა, მაგრამ ბევრი კინა მაქვს. მოდი ახლა ცოტა კინებს შევაგროვებ. კაი, ახლა მზის ჩასვლა იწყება. აუ, რამ დაბარა, მეგობარი მირეკავდა. კაი, მოიცა ახლა გავაღწევ აქედან და დაგებრუნდე. ის არ შეიმნიშნოთ მეგობარი რომ მირეკავდა. უჭველი ის უნდა ითქვა რომ ვიდეოს მალე დაგებო. გუშინ ერთი ის რო გადავიღე მოეწონა და ეგ რო წავშველე. დღეს ვუთხარი რომ დღეს დავჯერდი და ეგება. კაი, როგორც ხედავთ ეხლა დაღამდა, ამიტომაც ისევ გაცენება მიწევს, აი ვერა და ვერა და ვერა და ვერ დავკრავთ ეს ლოგინი რა. კაი, ეხლა ამებს გამოვწვავ. არ მაქვს დავუმზადებ და რაღაც და დაგიბრუნდები, რადგან აი მინდა რომ პირველივე ეპიზოდში, ნუ აქაც დავამთავრებდი, მაგრამ აი მინდა რომ პირველივე ეპიზოდში ვიყო რკინის არმორზე. მოკლედ აი როგორც რა ქვია, ნუ წინა ვიდეოდან გეთანხმებით, მაგრამ მე წინა ვიდეო პრინციპში წავშველე, ახო კიდე მირეკავს. რკინები გაჩიტა, აი ვიცი ხოლმე 9 9 და 9. კაი, ეხა ამას დაერხევა, იქამდე მოდი ამ ერთად შევაგდებ და ისევ დავაპაუზებ. ცოტა რკინა გამოწვიდა, მოდი დავამზადოთ ეხა პირველი შარვალი და ხო, ხუდი და ფეხსაცმელი მოკლე, მოდი ჯერ. აჰა, ორივეც გავაკეთე. ეგაა full iron armor-ი მაქვს და ეხა დავამზადოთ რაც შეიძლება ბევრი წერა ქვი. კაი, ეხა ერთი წუთის და უჭველი ერთი წერა ქვი. არა, ერთი რკინა მაკლია, მოიცა. ერთი წერა ქვი და რო რამე ეხა შემიძლება ერთი ხმლისას, მოდი, კაი, აქ დავამთავრებ უკვე, რადგან full iron armor-ი მაქვს. როგორც ხედავთ, ესეთი ნივთები მაქვს, ნუ მოხდილი ვარ, პირველი ეპიზოდი ჩემი შვენიერია. არ დაგაუსყიდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და მოკლედ კარგად და შემდეგ ეპიზოდი გამოვა 5 ლაიქიდან 10 ლაიქამდე, რაც მეტი ლაიქი იქნება, მით უკეთესი. კარგად.